ჯავახიშვილი სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლის კურსდამთავრებულებს დიპლომები გადაეცათ ცერემონიაზე უნივერსიტეტის რექტორთან ერთად ეროვნული ბანკის წარმომადგენელიც იმყოფებოდა. მოწვეულმა სტუმრებმა კურსდამთავრებულებს სკოლის წარმატებით დახურვა მიულოცეს და ეკონომიკური განათლების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ეროვნული ბანკის წარმომადგენელმა აღნიშნა, რომ კურსდამთავრებულთა დიდი ნაწილი უკვე დასაქმებულია და მათ ეკონომიკური განათლების ქვეყნის სასიკეთოდ გამოყენების საშუალება მიეცემათ. ეროვნული ბანკი არის ყველაზე დიდი დამსაქმებელი ICT-ის კურსდამთავრებულებისთვის. და ის რეფორმები ჩვენ რაც გავაკეთეთ, არა მარტო ჩვენ, ასევე თვითონ ქვეყანა ძალიან დიდი წვლილი მათ შორის შეიტანას ICT-ის კურსდამთავრებულებმა და ფინანსური განათლების გარეშე ეკონომიკა ვერ განვითარდება მომავალში და ჩვენ ვერ მივიღებთ იმ შედეგებს, რაც რისი ამბიციაც გვაქვს. ჩვენ წლემდე კურსდამთავრებულებიდან რამდენიმე უკვე დაიწყო ეროვნულ ბანკში მუშაობა. აქ მივიღეთ სოფლიო დონის, საერთაშორისო დონის განათლება, რომელსაც ძალიან ვეცდებით, რომ მოვახმაროთ ისევ ქვეყნის ეკონომიკას, ქვეყანას მოვახმაროთ და ვიყოთ წარმატებული ჩვენ სფეროში, ჩვენ საქმეში და ქვეყანაც გახდეს წარმატებული.